რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად ჩემი ტრადიციული კითხვაც უნდა დაგისვათ მეტი ინვესტიცია ალბათ და ძლიერი ბიზნესი კი მაგრამ ეს სიმშვიდე რო გქონდეს ბიზნეს რომ აქ ჩადოს მეტი ფული და რაღაცა რეალობასაც რო შევხედოთ ჩემი აზრით უბრალოდ გჭირდება რომ დავიჯეროთ ქართველმა მეწარმეებმა რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცეები ვაკეთოთ საქართველოსთან საერთაშორისო ბაზრისთვის ან პირიქით საქართველოს შეუძლია უკვე რაღაცეები შესთავაზოს და არ იყოს დამოკიდებული გარედან შემოდინებულ რაღაც ნაკადებზე. ჩვენ უკვე შეგვიძლია რაღაცეები ვაწარმოოთ საქართველოში, რაღაცეები შეგვიძლია აქედან შევთავაზოთ, იმიტომ ბევრი ქართული კომპანია ვიცით, ქნიკი იქნება ეს თუ ტექნოლოგიებში განსაკუთრებით, როცა know-how არის და გავიტანეთ ბაზარზე როგორც ქართული შექმნილი რაღაცა პროდუქტი. რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად ჩემი ტრადიციული კითხვა, როგორი ეკონომიკური პოლიტიკა? მთავარი პოლიტიკა რაც უნდა იყოს, კერძო საკუთრებაზე დაფუძნებული ეკონომიკა, კერძო საკუთრება ქმნის დოლარს და არა სახელმწიფო, ასე ვთქვათ, სერვისი. სახელმწიფო არის მომხმარებელი, გადამნაწილებელი, ის არ ქმნის ეკონომიკურ დოლარს. ეკონომიკურ დოლარს ქმნის კერძო საკუთრება და კერძო საკუთრების ფორმირება არის აუცილებელი და ჩვენ რო გვინდა განვითარებული ქვეყანა ვიყოთ და შევედარავთ განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნებს ის მოდელი უნდა იყოს ახალი ასე ვთქვათ ველოსიპედის გამოგონება არ ჭირდება განვითარებაში ჭირდება ჭკუა ჩემმა 35 წლიანმა პრაქტიკამ აჩვენა რომ საქართველოში ყველაზე ნაკლები ჭკუა აქვს ხელისუფლებებს სამწუხაროდ თუ ჭკუას კარგავენ, როცა ხელისუფლებაში მოდიან და მერე წასვლა აღარ უნდა. როდის კარგავენ, მაგრამ ქართულმა ხალხმა ძალიან ბევრი რამ გადაიტანა ამ ხნის განმავლობაში და მე ვთვლი რომ ცოტა უფრო ჭკვიან ხელისუფლებას იმსახურებს ქართული ხალხი. 30 წელი არის, ესე ვთქვათ, თავისუფლება გვაქვს ხელში. 30 წელი ესეთი ლამაზი თეთრი მტრედი. ამიტომ უკვე ქართული უნდა მიეჩვიოს აქტიური გადაწყვეტილებების მიღებას, ამბიციური გადაწყვეტილებების მიღებას და უნდა მიუბაძოთ მცირე ერებს. მიუხედავად იმისა, მათ ჰქონდათ რესურსი, წიაღისეული არ ჰქონდათ, ბევრი პატარა ერი, ზუსტად ბევრმა პატარა ერმა შეძლო წარმატების მიღწევა, ამიტომ ბევრი სითამამე გვჭირდება ჩვენ და ესე ვთქვათ, უნდა პირველ რიგში ჩვენი ოთახი დავალაგოთ. გვჭირდება ცოდნა, განვითარება, გამოცდილების გაზიარება, მეტი დასავლელი პარტნიორი, მეტი დასავლელი ინვესტორი საქართველოში, ბიზნესის განვითარება, ეკონომიკური წინსვლა, რაც თავის მხრივ გამოიწვევს უკვე საზოგადოების კეთილდღეობას, სიღარიბის დაძლევას. კანონის უზენაესობა, თავისუფლება, დემოკრატია. კანონის უზენაესობა არის პირველი, რაც სასამართლოდ იწყება. თუ მართლმსაჯულების სისტემა, სასამართლო პროკურატურა დგას თავის ადგილას, ყველაფერი სწორდება. ბიუროკრატია ვერ არგოს კანონს, მოქალაქე ვერ არგოს კანონს. ჩაგვრელი ვერ ჩაგრავს სხვას, იმიტომ რომ სასამართლო პროკურატურა ასწორებს ამას. იქ თუ შენ არ გაქვს ეს სისტემა შექმნილი, მე ყველაფერი ირევა. ჩემი აზრით, უზენაესობა კანონის, სასამართლო სისტემის გამართვა, მართლმსაჯულების სისტემის გამართვა იქნება ის ფუნდამენტი, რაც აშენდება სახელმწიფო. ზოგადად ქვეყანას ალბათ გჭირდება რომ შექმნათ ყველაზე დემოკრატიული ლიბერალური საზოგადოება ყველა მიმართულებით. ამ შემთხვევაში იქნება ეს ეკონომიკაში, სამართალში თუ სხვა პოლიტიკაში. თავარი არის ჩვენ თუ გადავხედავთ რომელმა ქვეყნებამ მიაღწიეს წარმატებას, ჩვენ ნახავთ რომ ის ქვეყნები რომელმაც ისტორიის იმ ეტაპზე, კონკრეტულ ეტაპზე შექმნეს სოფლიოში ყველაზე უფრო ლიბერალური საზოგადოება, ყველაზე დემოკრატიული საზოგადოება, იმათმა მიაღწიეს მე ყველაზე დიდ წარმატებას. ჩემი ხედვა არის და არა მარტო ჩემი, ქვეყანას ჭირდება ცოდნაზე დაფუძნებულ ეკონომიკურ მოდელზე გადასვლა. როდესაც პრიორიტეტი გახდება მეცნიერება. მეცნიერება დღეს არის ყველაზე დაკნინებულ მდგომარეობაში. მეცნიერი უნდა გახდეს პრიორიტეტული პროფესია და რა პროფესიებზეა? არა იმდენად ეკონომისტზე და იურისტზე, ჩვენ გვჭირდება მაღალი დონის ფიზიკოსები, კომპიუტერული ტექნოლოგიების სპეციალისტები, ხელოვნური ინტელექტი, ბიოტექნოლოგიების, სამედიცინო ფიზიკა, ფარმაკოლოგია, რომელიც ქმნიან მაღალი დონის დამატებულ ღირებულებას და ეს საექსპორტო პოტენციალია. აი ეს არის პრიორიტეტი.